Opozitsiyas natsili saxalxo damtsolis postze arasamtarobobis mier dasakhelebul kandidatebs dauchers mkhars. Saubarie Nazi Janezashvilze, Georgi Burjanadzese da Anna Abashidzeze. Gadaqotileba opozitsiyas zarmamadgeleba tsotakhnis tsin parlamentshi gamartul shekhvedraze miiges, sadats kandidaturebtan dakavshebit pozitsiebi sheajeres. Politikurma subyektebma ombudsmenobis minimum 7 kandidati 21 oktobramde unda daasakhelon. Manamde ki shempasebelma komissiam qolaze magali 321 kula mesami sektoris mier dasakhelebul kandidats Anna Abashidzes mianija. Nugzerko Khreidzese da Sergo Maharadzesdan ertad piro hotelshi mohta arasamtarobo organizatsiebis mier dasakhelebuli kidevori kandidati Nazi Janezashvili da Georgi Burjanadze. Komissiis tsevrobis ganmartebit kandidatebi 4 kriteriumis reputatsiis miukerzveblobis ganatlebisa da gamotstilebis mikhedvit sheapases. Akhali saxalxo damtsolis damtkitsebas 90 deputatis mkhardaqera sjirdeba. Tu parlamenti akhal saxalxo damtsols ver damtkitsebs mis shesarchevat akhali konkursi gamotskhadeba. Ჩვენას ვქვით არასამთავრობო სექტორის მიერ წარმოდგენილი კანდიდატები, მათ დავასახელებთ და შემდგომ უკვე არჩევის პროცესში დავაკვირდებით სხვების მიერ წარმოდგენილებსაც. აქ ყველა სუბიექტს აქვს თანაბარი უფლება და პასუხისგებლობა იმაში, რომ ეს საკითხი გადაუწყვიტოთ სწორად. ყველა სუბიექტმა დაასახელოს თითო კანდიდატი და იქნება 7. ეს 7 ვინ დააწესა? ოცნებამ ახლა ასეთი თემების შემოტანა, რომ თითქოს ოპოზიცია ვალდებული 7 დაასახელოს. ჩვენ ერთ სახალხო დამცველებს ასახელებთ. კანდიდატის დასახელებაში ყველავართ თავისუფალი. საპარლამენტო ოპოზიციის დღევანდელ შეხვედრაზე შევთანხმდით სახალხო დამცველის კანდიდატურის წარდგენის საკითხზე. საპარლამენტო ოპოზიციის ყველა სუბიექტი წარუადგენთ დაპირებისამებრ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ წარმოდგენილ კანდიდატურებს. ასევე ქართულ ოცნებას ექნება ვალდებულება და სხვა პოლიტიკურ ჯგუფებსაც, რომ დარჩენილი კანდიდატურები 7-მდე შეავსონ და მოხდეს სრულფასოვნად პროცედურის განხორციელება და სახალხო დამცველის კანდიდატურის არჩევა პირველივე მცდელობა. ეს არის ქალბატონი აბაშიძე, ქალბატონი ჯანეზაშვილი და ბატონი ბურჯანაძე. ოპტიმისტურად ვართ განწყობილი, ზოგადად ეს ზოგადი ოპტიმიზმია, თუმცა რა თქმა უნდა რისკები არის ძალიან სერიოზული. რისკები არის დაკავშირებული მათ შორის იმასთან, რომ ნაცმაძრობას არ აქვს სუბიექტური ინტერესი მხარი დაუჭიროს რომელიმე კანდიდატს. მთლიანად დღეს სახალხო დამცველის ოფისი არის დაკომპლექტებული ნაცმაძრობის მხარდაჭერებით. მაგრამ გამომდინარე, თუ ვერ აირჩევა ახალი ომბუდსმენი, მათ ისედაც რჩებათ სრული კონტროლი ამ ოფისზე. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს აძლიერებს რისკებს. მაგრამ დავიტოვოთ ჩვენ მაინც იმედი იმისა, რომ მოხერხდება პოზიციების შეჯერება კანდიდატთან დაკავშირებით.